მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვნახე ერთი მდინარე, ჩამოვედი. ძალიან მაგარი ადგილია, კაი სათევზაო ადგილია, ხო და ეხლა უნდა გავარკვიო აქ არის ადგილები, სათევზაო ადგილები თუ არა და თუ არის სათევზაო ადგილები, დიდი სიამოვნებით ვიხევზავებ. დღეს გემრიელა თუ არა და ეს ვიდეო მაინც შეგვჩება მაგის ზედაც ვატყე. რა ლამაზი სახლია იქ. მოკლედ რაღაცა საინტერესო ადგილი იმიტომ არის, რომ ძალიან დიდი მდინარეა. და ესე იგი რაღაცნაირი ბუნებაა კიდე რა, ისეთი კარგი მწვანე ბუნებაა, დიდი ხეებია, ლამაზი ადგილებია ძალიან რა. და თან ხიდის ქვეშა ვარ. ესეთია. უდრო ადგილია ძალიან რა. და ესეთი ამერიკული მტკვარი მიდის რა. ესე მტკვარს მაგრად გავს. და თუ არა და ვიბანავებ მაინც მაგის ზედაც ვატყე ყველა ვარიანტში. ყველა ვარიანტში ვიბანავ. ძალიან მაგარი, ეს პატარა კუნძული როა შუაშია. აი. ლამაზი ადგილია, ძალიან ლამაზი. აგე იქაც პატარა კუნძულია შუაში. ეხლა მოკლედ გავარკვევ ეხლა აქ სადმე ისეთი ყუდრო ადგილი მინდა რომ პოლიცია რომ მოვიდეს არ დამიჭიროს. ორე ამისი შარის თავი არ აქვს. ალამაზია და ძალიან ლამაზია. პატარა ჯუნგლებია რა. მოკლედ მეგობრებო, თევზაობა არ გამოვიდა. უცებ შევედი წყალში და პატრულიც მომადგა. არაო, არ შეიძლებაო აქ ბანაობაო. ხო და მეთქი არანაირი ნიშანი არ ადგას მეთქი რომ არ შეიძლება მეთქი და რატო არ შეიძლება მეთქი რა და ხო აი ნიშანი რომ არ ადგასო ეხაო ჯარიმას არ დაგიწერთო. და ჩვენ გეუნებითო აქო პატრულირებთო და ადგასო აქო ნიშანიო იმას არნიშნავს რომ შეიძლება უბანაობა. საშიშიაო ძლიერი დინება აქო და ამოდიო მეთქი შენი ყავი კარგად მეთქი რა. ხო და ეხლა ჩემ მანქანასთან მივდივარ. თან გზაზე ეხლა მანქანამ თუ არ დამარტყა განახებთ როგორი გზების გავლა მომიწია წეღან. საინტერესო გზების გავლა. ჩემო მეგობრებო, ცოტა სახიფათო, მაგრამ თავ გადასავლებით სავსე. აქეთ არ შეიძლებაო შესვლაო, იმიტომ რომ იქიდან მანქანები გამოდიან. აწერია wrong way. ჩვენი ზმა პარკინგი ვერ იპოვა და იქ დააპარკინგა. მეც ძლივს ჩავეკვეხე იქ. სადაც ახლა მიყენია მანქანა და მოკლედ აიღო ჩემო მეგობარო რატომ მიყურე ფეგეთი. საყურებელი ვარ. ხოდა მოკლედ აბა ესა ჩვენი ხიდი. დასავლებით სავსე ხიდი ამეთქი რომ გეუნებით არ გჯერათ და ერთი ფეხის აცდენა მინდა და იმაში
ჩვენ ძმებთან ვარ ეგრევე დაბლა მოყოლილი რა. მაგრამ ეხლა ჩემი თავის ვიცია რა. ეს ჩვენთან მოდის ალბათ. ძმას სიცოცხლე. არ უნდა საინტერესო იყოს. აი ესე მივდივართ. ჩვენი მანქანა დგას აი მზის მარჯვნივ. აი იქ უნდა ავიდეთ. რაოდენ შორიც არ უნდა იყოს. ხოდა მეთქი თევზაობაც არ შეიძლება მეთქი იმ ჩვენ ძმა პოლიციელს შევეკითხე და არაო აქ მარტო ყურება შეიძლებაო. ჩილინგი შეიძლებაო. ზუსტად მაგ სიტყვებით მითხრა. Just only chilling. ესეთი საინტერესო მოგზაურობა გვაქვს ჩემო მეგობრებო. რაოდენ სასაცილოს არ უნდა იყოს. განაობის უფლება არ შეიძლება, არა რა კაი მდინარეები. არა კი შეიძლება და იქ ჩახჩობა, მაგრამ ეხლა ვინ არის გიჟი? ვინ არის გიჟი ხო? არა ვიცი. ხოდა ეხლა ნორმალურად ჩემთვის ბანაობდი. აპ მოვიდა და რას აკეთებო? ბრმა ხარ შეოხერო ვიძახი. რას უნდა ვაკეთებდე, რა ვიცი. კომპიუტერს თამაშობ. შაიშალა მოუვიდა ეხლა აგემოსაგე. ჩვენ არავინ გადაგვიაროს. აჰა. კანაოშიც მივდივარ. ხოდა აი ეს არის ჩვენი პარკინგის ადგილი რა. ეს სხვათა შორის მაგრად ცხელა და ველოდებოდი მეთქი იქნებ ერთი გველი მაინც შემხვდეს მეთქი რა. ხოდა ცოტა სწავე თამაშები მეთქი. ბაღა ბალახებში მივდივარ. საფეხმავლო გზები საერთოდ არ არის. ყველა მანქანით რო დადის მაგიტო რა. არა და ამერიკა დაარქვი შენ. ამერიკა ქვია რომ მოკლედ ჰაი ტექნოლოგიებია რა. ერთი ნორმალური საფეხმავლო გზა როგორ ვერ გააკეთეს ბიჭო. პროსტა არიციან რომ გიორგიმ შეიძლება გაიაროს. თობა არიციან და მაგათ მე დავარიგებ რა. რაღაც ნახავ და აუხსნი რომ ხანდახან გიორგი მოხდება ამ არეაში და შემოივლის. ამ არეას ჩვენი ქართველი მეგობრებისთვის უნდა გადაიღოს კონტენტი. ლავსის სტორი ვნახოთ. ეს პატარა სამოგზაურო მანქანა არის. ლამაზი. ეს ჯიპსია უეჭველი. ჩვენებურად ბოშა. მოხეტია. მაგარი კაცი იყო. ხოდა ცივილიზაცია. ეს არის civilization-ი. ამოვედით love story-ში. love story. ეს აქ ყინულებს ასუფთავებს, მე რო წამოვედი ეს კიდე ასუფთავებდა და ეხლა სწორედ მაშინაც ასუფთავებდა და ეხლაც ასუფთავებს. ეს RBC-ია. ესეთი RBC story კი არა და რა ქვია.
რესტორანია რა ფაქტიურად. არბის რესტორანი. ხო და? ეს ჯიპები რა მოდაშია. რა სურათი გავადრე. აი ესე ჩემო მეგობრებო. მოვედი მოკლედ ჩვენს საყვარელს ავტოსადგომზე. და ეხლა განახებ სად ჩავყვეხე ჩემი მანქანა წერა. ველოდე მეთქი ვიღაცა გავა ადგილები საერთოდ არ. აი ესენი იმითოდ განანა აქ პარკინგი არ შეიძლება რა. მაგრამ სხვა გამოსავალი არ არის და ხელმძღვანელობაც არაფერს არ ეუბნება რა. იმიტომ რომ ჯერ ერთი ხელმძღვანელობასაც აწყობს. რადგან რაღაცებს ყიდულობენ მოკლედ ძღოლები და მეორე სხვა გამოსავალი არ აქვს, იმიტომ რომ დრო უმთავრდებათ სამუშაო და ესენიც უნდა გაჩერდნენ უეჭველი. ესე განან აქ ჩვენი ძმები ეს იზელგასამართი სადგურები. ესე წამოვედით მოკლედ ლამაზი სოფელია სხვადასხვა. არკანზასის სოფელია. ხო და ინგლისურად ითქმება არკენსა. სად არკანზასი და სად არკენსა. პირველად რო თქვეს არკენსაო რა არის მეთქი არკენსა ჩემი. ვინმე მითხრებს თქვას და ჯანდაბას ნიშნავს. თურმე კი არა არკანზასი ყოფილი. არკენსა. აჰა. აქ აკეთებენ მანქანებს. ჩვენი რაში ესე დგას გლემრიელად. მოკლედ ჩაუვაროთ ხორივით. ამას ეს ერთი საბურავი დაშვებულია. აი ესეთი რაღაცები არის სპეციალურად ნაგვის ურნებია დადებული, რომ ხალხმა ნაგავი შიგ ჩახარდეს. ეგ ტიპი რაღაცებს აკეთებს. ხო, იქ ეთყობა დაუნთაუნი, აგეთ დაუნთაუნი ნიშნავს თვითონ ქალაქის ცენტრი, სოფელის ცენტრი, რა ვიცი. პრინციპში ცენტრი რა, ესე რო ვთქვათ, რაღაცის ცენტრი. ო, ეს ჩვენი ტრაილერი. ესეთი პატარა მოგზაურობა მოვაწყეთ ჩემო მეგობრებო, დიდი არაფერი საინტერესო. ვა. მაგრამ რაღაცა მაინც არის. აბა ჯანზე იყავით.